მეგობრებო, ამბობ დროს ბევრს საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, რომ აი დედამიწა გადის ახალ განზომილებაში, ასე შემდეგ, ვიღაცას ჯერა, ვიღაცას არ ჯერა. ის რომ დედამიწა ოდნავ გადაიხარა, angle, კუთხე შეცვალა, ეს ყველამ ძალიან კარგად ვიცით და არ ვიცი ამის ბრალია თუ არ ვიცი იმის ბრალია თუ რისი ბრალია, ნუ მოკლედ ადამიანები დაცლილები არიან ენერგიისგან. ასეთი ადამიანი შეიძლება იყოს ძალიან წარმატებული, ფულიანიც კი, ყველაფერი, მაგრამ შინაგანად იყოს ისე გაცამტვერებული და გამოფიტული, რომ ის ნადირობდეს სხვა ადამიანების ენერგიაზე. და ასეთები ბევრია ჩვენს გარშემო, რომლებიც ნადირობენ. როგორც კი იპოვნიან ენერგიით სავსე ადამიანს, უნდათ რომ ის ენერგია გამოწვევონ. ამიტომ ფრთხილად იყავით, გაუფრთხილდით საკუთარ ენერგიას, ჩემო ძვირფასებო. ახლა კი ლოს ალტის მისამართები.